დღესდილით უკრაინის რამდენიმე რეგიონში საჰაერო განგაშის მანიშნებელი სირენების ხმა გაისმა. ხარკივში ადგილობრივებმა სულ მცირე 10 დრონი შენიშნეს, მათგან ერთ-ერთი მანქანების სარემონტო ფარეხებში აფეთქდა. სხვადასხვა ცნობით შენობაში არავინ იყო და შესაბამისად არავინ დაშავებულა. თუმცა აფეთქების ტალღა იქვე მდებარე თავშესაფარსაც შეეხო, რომელშიც რუსეთის მიერ ოკუპირებული ტერიტორიებიდან გაქცეული უკრაინელები აფარებდნენ თავს. დაშავებულების შესახებ ინფორმაცია ჯერჯერობით არ არის. Putinis speakeris Dimitri Peskovis განცხადებით რუსეთი ყველა მიზანს მიაღწევს. Მისი თქმით, კიევს დიდი ხნის წინ უნდა გაეგო, რომ ამ ომში გამარჯვების რაიმე პერსპექტივაზე საუბარიც კი აბსურდია. თუმცა ჯერჯერობით რუსეთს არანაირი სიახლე და წინსვლა არ აქვს. Უკრაინელები ნელ-ნელა ემზადებიან ზამთრისთვის. გათბობის მთავარი საშუალება მათთვის შეშიზღუმელებია.